ერთი ძინა ივანიშვილის უმკვლელობის მომზადების საქმე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოძიება გრძელდება. კონსტიტუციის სამთავრობო პატივისცემის ინდექსით საქართველო ისტორიულ მაქსიმუმზეა და მსოფლიოს საუკეთესო 50 ქვეყანას შორის დასახელდა. მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 2-ზე, მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების საქმეზე გამოძიება გრძელდება. არაერთი პირი გამოიკითხა, მათ შორის იყვნენ ჩეჩენი ეროვნების მოქალაქე და პანკიში მცხოვრები რამდენიმე ქისტი. რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით პოლიტიკური განცხადებები კეთდება. მართველი გუნდი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ეფექტიან მუშაობაზე საუბრობს. ამბობენ, რომ ყველა ზომა იქნება მიღებული, რომ ტერორისტული აქტები არადა ვერ განხორციელდეს. სუსის მიერ დაწყებულ გამოძიებამ უმძიმესი რეალობა დაგვანახა. ეს ადამიანები არ მოერიდებიან არა მხოლოდ ადამიანების ლიკვიდაციას, არამედ ქვეყნის ლიკვიდაციასაც. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი არის მათი ნომერ პირველი სამიზნე, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი 2012 წლიდან მოყოლებული არის ქვეყნის გადარჩენის ფაქტორი. ოპოზიცია სასაცილო, ასე ვთქვათ, ცირაქლემის პოზაში არის, ჩარგული აქვს თავი და არ ხედავენ, ან სპეციალურად აკეთებენ ფონს, რომ ვითომ ვერ ხედავენ იმ რეალობას, რომელიც თითქმის ყოველდღიურად ახალ და ახალ, ასე ვთქვათ, ასპექტს იძენს. ეს არის ტერაქტის მომზადება, ეს არის გადატრიალების მცდელობა და ეს არის ის მისია, რომელსაც ფაქტურად ისინი ყოველწლიურად ემსახურებიან. კონსტიტუციის სამთავრობო პატივისცემის ინდექსით საქართველო ისტორიულ მაქსიმუმზეა და მსოფლიოს საუკეთესო 50 ქვეყანას შორის დასახელდა. გლობალური დემოკრატიის საერთაშორისო შემფასებელი ორგანიზაცია დემოკრატიის მრავალფეროვნების მიერ გამოქვეყნებული კონსტიტუციის სამთავრობო პატივისცემის ინდექსის მიხედვით საქართველომ ისტორიული მაქსიმუმი დააფიქსირა და შეფასების 4-ბალიანი სისტემით 2.86 ქულა დაიმსახურა. ანალოგიური შეფასება საქართველომ წინა წელსაც მიიღო. ჩვენი ქვეყანა მსოფლიო რეიტინგში 50 საუკეთესო ქვეყანას შორის 45 ადგილზეა. საქართველოს 2012 წელს კონსტიტუციის სამთავრობო პატივისცემის მიხედვით მსოფლიოში 93 პოზიცია ეკავა, შემდგომ 11 წლიან პერიოდში კი საქართველოს მსოფლიო რეიტინგში 48 ადგილით დაწინაურდა. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ არის ქვეყანაში დემოკრატიული კუთხით თვალსაჩინო და ხელშესახები პროგრესი. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ქვეყანაში საკუთრების უფლება არის დაცული. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ქვეყანაში ადამიანის უფლებები არის დაცული. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ქვეყანაში დაცული არის პოლიტიკური თავისუფლებები და მათ შორის გამოხატვის და სიტყვის თავისუფლება. ამავდროულად ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციური მოწყობა არის პლურალისტული და ძალაუფლების გადანაწილების პრინციპი არის კარგად, ასე ვთქვათ, ასახული და დაცული. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ეს გვაჩვენებს, რომ ჩვენ ქვეყანას განვითარების მხარის საბაზისო საფუძვლები გააჩნია. ოლიგარქი კეზერაშვილის გეგმა სრულდება. ნაციონალური მოძრაობის თბილისის ორგანიზაციის თავმჯდომარე სოფო ჯაფარიძე აირჩიეს. ქრონიკის ინფორმაციით, კადრების გადანაცვლების თემა კვიპროსში ნაცმოძრაობის წარმომადგენლების ვიზიტის დროს დავით კეზერაშვილთან შეხვედრაზე გადაწყდა. არსებული ინფორმაციით, კეზერაშვილი სააკაშვილს დაფინანსების შეწყვეტი დაემუქრა და მოითხოვა, რომ საარჩევნო კამპანია თავად აკონტროლოს. სააკაშვილის სურვილი კი თბილისის ორგანიზაციის თავმჯდომარე სოფო ჯაფარიძის დანიშნვა იყო. ჯაფარიძე ამბობს, რომ მას ეს თანამდებობა მიხელ სააკაშვილმა შესთავაზა და დავით კეზერაშვილთან არანაირი კავშირი არ აქვს. შემოთავაზება მივიღე მიხელ სააკაშვილისგან, ცხადია, ნებისმიერ თემას მე ყოველთვის გავდივარ მიხელ სააკაშვილთან და დანარჩენი თქვენი ინფორმაცია მცდარია და ერთადერთი რაც შემიძლია გირჩიოთ, თქვენს წყაროს უთხრათ, რომ არ გაწვდით სწორ ინფორმაციას. კეზერაშვილი გახლავთ ის ამ კუთხით არაფორმალური მართველი, რომელიც რადიკალური ოპოზიციის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ წინსვლას ფინანსურად უზრუნველყოფს საარჩევნო მარათონზე. ამავდროულად, როგორც ეტყობა ოლიგარქი კეზერაშვილი, საკუთარ გეგმას, საკუთარ პირობებს
უყენებს რადიკალურ ოპოზიციას, მათ შორის კონკრეტული ორგანიზაციების ხელმძღვანელებიც, როგორც ეტყობა დამფინანსებელ ოლიგარქ ეზერაშვილთან უნდა იყოს შეთანხმებული. ეზერაშვილმაც, ჯაფარიძემ, სააკაშვილმა და სხვა პირებმა რაც არ უნდა იმოქმედონ, როგორც არ უნდა შეეცადონ, რომ მათთვის სასურველი პოლიტიკური გზით წარმართონ საარჩევნო პროცესები, რა თქმა უნდა, პიასკოსთვის არის განსაკუთრებული. არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ პოლიტიკაში ღიად არიან ჩართულები, ამას სალენჯი ხაში დემოკრატიის სახელით მიმდინარე ფესტივალიც ადასტურებს. ღონისძიების ორგანიზატორი ლევან ცუცქირიძის სახელთან დაკავშირებული ორგანიზაცია. ცუცქირიძე აქტიურად ითხოვდა ხელისუფლების გადადგომას აქციების მიმდინარეობის დროს, ახლა კი ლელოსთან გაერთიანდა. მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრის ფინანსური წყარო დანიის პარტიებისა და დემოკრატიის ინსტიტუტია. მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უცხოური თანხები წინა საარჩევნო კამპანიებში და აგიტაციებში არ უნდა იხარჯებოდეს. ლევან ცუცქირიძე და მისი ორგანიზაცია არამხოლოდ ეხლა, არამედ წლებია უკვე ნაციონალური მოძრაობის გაძლიერებას და ამ პარტიის ინტერესებს ემსახურება. ის შემოსული თანხები, რომელიც რიგ შემთხვევაში დანიიდან თუ სხვა ქვეყნებიდან მოედინება მის ორგანიზაციაში, პირდაპირ ხმარდებოდა სწორედაც რომ ნაციონალური მოძრაობის პარტიულ გაძლიერებას. ახლა უკვე ლევან ცუცქირიძე დეკლარირებულად პოლიტიკაშია შემოსული, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს მიერ გამოთქმულ არაერთ კონკრეტულ ბრალდებას NGO სექტორის მიმართ, რომ ისინი ხშირად და ხშირ შემთხვევაში პირდაპირ პოლიტიკურ სუბიექტებად გვევლინებოდნენ. თუ პოლიტიკურ პარტიას აქვს მხარდაჭერა, მათ აქვს სრული ლეგიტიმური უფლება და სამართლებრივი ჩარჩო, რომ ქვეყნის შიგნიდან ფინანსდებოდნენ, მაგრამ ქვეყნის გარედან დაფინანსებული პოლიტიკური პარტიები არის პირდაპირ უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარი. ეს არ არის პირველი და ეს არ იქნება უკანასკნელი შემთხვევა და ეს განპირობებული არის იმით, რომ ფაქტობრივად ეს არასამთავრობო სექტორი, რომელიც თითქოს და დემოკრატიასთან და პლურალიზმთან იყო დაკავშირებული, რეალურად მათი, ასე ვთქვათ, მიზნები დღეს არის სააშკარაოზე გამოტანილი. ისინი არიან რადიკალური ოპოზიციის ნაწილი, დანამატი და უცხოეთიდან მათი დაფინანსება ხდება და ხმარდება საქართველოში რადიკალური ნაციონალური მოძრაობის და მისი დანამატების, ასე ვთქვათ, ფინანსურ უზრუნველყოფას და რაღაცა აბიატურებით შედა, რაღაცა ვიტყვი სათაურების უკან ჩვეულებრივად უცხოური ფულით ქართული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ქართულ პოლიტიკაში და საარჩევნო კამპანიაში ჩარევა ხდება. როდიდან გახდა სამშვიდობო პოლიტიკა და რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობა ოპოზიციისათვის მნიშვნელოვანი? რას უკავშირდება რადიკალური ოპოზიციის შეცვლილი რიტორიკა? ჩემი კოლეგა ლევან მურჩიაშვილი მუშაობს თემაზე. ლევან, როდიდან შეიცვალა ოპოზიციამ რიტორიკა და როგორია შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში? როდიდან გახდა სამშვიდობო პოლიტიკა და რუსეთთან ვაჭრობა ოპოზიციისთვის მნიშვნელოვანი? ამ კითხვაზე პასუხი ყველაზე მარტივია და ის არჩევნებამდე დარჩენილ სამ თვეს ითვლის. როგორც ჩანს, იმედგაცრუებული ოპოზიციის ნაწილისთვის ამომრჩეველთა გულისმოგების სურვილი იმდენად დიდია, რომ საარჩევნო სატყუარა, რომელსაც ახლა ხმების მოსაპოვებლად იყენებენ, მარტივად იშიფრება. დავიწყდათ, როგორ ითხოვდნენ რუსეთისთვის ეკონომიკური სანქციების დაწესებას და ვერც იმას იხსენებენ, როგორ სურდათ ქართველი მოხალისეების ომში გაგზავნა. შემოაგვარეს ხელოვნური თემები და ცდილობენ პროპაგანდით გვებრძოლონ. საქართველოს მოქალაქის აინტერესებს ევროკავშირი, აინტერესებს ღირსეული სამუშაო ადგილი, კეთილდღეობა, რომელიც მას ექნება ნამდვილად ევროკავშირის სივრცეში. სავაჭრო ეკონომიკური დამოკიდებულების გაზდა არის საფრთხე და არა ზოგადად ვაჭრობა და ამასთან დაკავშირებით მთელი ეს ნარატივი ქართული უცნობის კიდევ ერთხელ ემსახურება მხოლოდ ოპოზიციის გაშავებას, როდესაც ქართული უცნობა უარს ამბობს დებატებზე, როდესაც უარს ამბობს ის კონკრეტული საკითხების ადეკვატურ განხილვაზე. ოპოზიციის განწყობებისა და მიდგომების ტრანსფორმაცია, რომ მხოლოდ არჩევნებთანაა კავშირი და თანაც იმდენად, რომ ოპონენტებს წარსულსაც კი ავიწყებს, ეს ყველაფერი მართველი გუნდისთვის ნათელია და იმას ადასტურებს, რომ რადიკალური მიზნების მისაღწევად მათი ოპონენტები ყველაფერს გააკეთებენ. სამარცხვილო მეტამორფოზა, რომელიც განიცადა რადიკალურმა ოპოზიცია რუსეთთან დაკავშირებით სანქციების დაწესების, მეორე ფრონტის გასვლის და ასე შემდეგ ნაწილში, კარგად ასახავს მათ პოლიტიკურად ამორალურ
სახეს, ლანძღავდნენ უშვერი სიტყვებით ყველა მცდელობას ქართული სახელმწიფოს და ჩვენი ხელისუფლების რომ მშვიდობა შენარჩუნებულიყო ჩვენ სახელმწიფოში და არ მომხდარიყო ეკონომიკის ჩამოქცევა, რომლის პირდაპირი შედეგიც იქნებოდა, რა თქმა უნდა, რუსეთის მიმართ სანქციების დაწესება, დღეს ოღონდაც ელექტორალური მხარდაჭერა ჰქონდათ, ისინი აცხადებენ ისეთ გარემოებებს, რომელსაც აი ცოტა ხნის წინ დაჟინებით უარყოფდნენ. წარმოუდგენლად არასერიოზულად ეპყრობიან საზოგადოებას, როდესაც რამდენიმე თვის წინ და უფრო მეტიც მთელი ორი წლის მანძილზე ისინი ანტირუსულ კამპანიას აწარმოებდნენ, ფაქტიურად ითხოვდნენ დასანქცირებას, ტერიტორიის ჩაკეტვას სხვადასხვა ფორმით, უკრაინის ომში ჩართვას და ასე შემდეგ, და დღეს რადიკალურად განსხვავებულ პოზიციაზე დგანან, მათ შორის სასაცილოდ უარყოფენ თუნდაც იმ განცხადებებს, რომელიც პირდაპირ ეთერებში აქვთ გაცხადებული და მათ შორის ამისი ვიდეო მასალაც მოიპოვება. ზუსტადაც რომ ესეთი ამორალური და უპრინციპო სახე აქვს ოპოზიციას. არჩევნებამდე სულ რაღაც სამი თვე დარჩა და ფაქტია, ოპოზიციონერებმა სატელევიზიო ეთერებში და არა მარტო მედიასთან პათოსის მიდგომებისა და პოზიციების ტრანსფორმაცია ერთი მეორეს მიყოლებით დაიწყეს. მადლობა, პირდაპირ ეთერში ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა. ფოთში დიალიზის ახალი კაბინეტი გაიხსნა, ადგილზე ჯანდაცვის მინისტრი მიხელ სარჯელაძე იმყოფებოდა, რომელმაც ცენტრი დაათვალიერა და სამედიცინო პერსონალსა და პაციენტებს შეხვდა. ჯანდაცვის მინისტრმა ხაზი გაუსვა, რომ სამინისტროს პრიორიტეტი მოსახლეობისათვის მაღალი ხარისხის სამედიცინო სერვისებზე თანაბარი ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფაა. პროცესში გამოკვეთილ ხარვეზებზე კი მყისიერი რეაგირება ხდება. მას შემდეგ, რაც ქალაქში არსებულმა დიალიზის ცენტრმა ჩვენდაუნებურად შეწყვიტა აღნიშნული პაციენტების მიღება, ჩვენ მინისტრთან ერთად შევხვდით ჩვენს ბენეფიციარებს და პირობა აღვუთქვით, რომ უმოკლეს ვადებში იქნებოდა აღნიშნული პრობლემა გადაჭრილი. მეორე დღესვე მინისტრი ეწვია ქალაქს და მიცა პაციენტებს დაპირება, რომ სახელმწიფო თავად იზრუნებდა ამ სერვისის მიწოდებაზე და ერთ თვის თავზე ჩვენ შევძელით ქალაქში გაგვიხსნა ახალი დიალიზის კაბინეტი ახალი ტექნიკით განახლებულ შენობაში და ჩვენ პაციენტები დღეიდან შეძლებენ ამ სერვისის მიღებას. გამოვედი ფოთში, დაგეტილი იყო შემდე ქობულეთში მომიწიასიარული, 4 გავიკეთე დიალიზი. ეხა დღეს ძალიან მოყოფილი ვარ. ამაზე ბედნიერება რა არის? რომ ადგილზე მოხვალ, ტრანსპორტირება არ გიწევს ბევრი. ქართველმა დიზაინერმა ზვიად ციკოლიამ საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას ექსკლუზიურად დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტისათვის დამზადებული საათი უსასყიდლოდ გადასცა. ელექტრომექანიკური საათი ციკოლია 7-ის ბრენდის მაჯი საათის პროტოტიპია და დღეიდან მისი ხილვა აეროპორტის შესასვლელში გაფრენის დარბაზშია შესაძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი უკვე წლებია ძალიან აქტიურად ოპერირებს ქართულ საავიაციო ბაზარზე, სამწუხაროდ აეროპორტის ტერმინალში არ იყო დიდი საათი განთავსებული და როდესაც ჩვენ სხვა პრაქტიკებს ვაკვირდებოდით და შევხედეთ, რომ სხვადასხვა ქვეყანაში ადგილობრივი ბრენდების საათები იყო წარმოდგენილი, დაგვება და იდეა, რომ საქართველოში ქართული საათი ყოფილიყო და სწორედ შერჩეული იქნა ციკოლიას ნამბერ 7. ყოველთვის მინდოდა, რომ რაღაცნაირად საათები ყოფილიყო ან ინსპირირებული, ან დაკავშირებული ავიაციასთან. ამიტომ დღეს მომეცა ძალიან უნიკალური საშუალება, ჩვენ კომპანიას მიეცა უნიკალური საშუალება, რომ საქართველოს ესე ვთქვათ ცენტრში, ქუთაისის აეროპორტში, ამ ულამაზეს აეროპორტში და შეიძლება ითქვას გარკვეულწილად ხაბშიც, რომ ჩვენი საათი ჩამოკიდებულიყო და მოგვეცა საშუალება, რომ საზოგადოება უფრო კარგად გაიცნოს ჩვენი ბრენდი. სოფლიო სამყვანი ჯაზ შემსრულებლების მონაწილეობითა და მრავალფეროვანი მუსიკალური ხმაურით ბათუმში შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი დაიწყო. მე-17 ჯაზ ფესტივალს ტრადიციულად ბათუმის სკორდები მასპინძლობს. სამდღიანი ფესტივალი 11 გრემის ჯილდოს მფლობელი მუსიკოსის ფილიპ ლასიტერის კონცერტით გაიხსნა. 2 საათის განმავლობაში სმენელს შესაძლებლობა ჰქონდა სხვადასხვა ჟანრის მუსიკალური კომპოზიციები მოესმინა. დღეს სცენა ვირტუოზ შვეიცარიელ დრამერ ჯოჯო მაიერს დაეთმობა. ფესტივალის პირველი შოუ ნამდვილად შედგა სწორედ ისე, როგორც მას ველოდებოდი, ძალიან სახალისო, ძალიან ენერგიული. 11 გრემის მფლობელი არტისტი სცენაზე თავის მრავალრიცხოვან ბენდთან ერთად
მე დარწმუნებული ვარ და თქვენ თავად ალბათ ნახავდით მაყურებლის მსმენელის რეაქცია. არც ერთი ადამიანი გულგრილი არ დარჩენილა, ყველამ ძალიან გაერთო, ყველამ ძალიან მაგარი დრო გაატარა. ჯაზ ფესტივალი ყოველთვის განსაკუთრებულ ემოციებთან ასოცირდება და ყოველთვის გვანებივრებენ ძალიან კარგი და ხარისხიანი მუსიკით. ამიტომ ველოდებით გაგრძელებას. ასეთი იყო ახალი ამბები ორზე. დღის ყველა სიახლე შეგძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუს RTL-ის ჯიზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5:00-ზე დაბრუნდება. დროებით.